მეგობრებო, გაგითამაშებთ ამ აქაუნტს. წესები: უნდა დალაიქოთ, გამოიწეროთ ჩემი არხი, ასევე უნდა გადახვიდეთ BMG ნიკას არხზე და ის გამოიწეროთ მოკლედ და ეხლა გეტყვით რა არის რა. არის 2v4 შარკი და ენჯელი, ოღონდ შარკი არის მარტო ბოლომდე გამაქსული, ანუ თავისი ყველაფრით, ვაფშე ყველა გეარია რა, ყვითლებიც, ვაფშე ყველაფერი გამაქსული არის და ეხლა ენჯელი არის მარტო ერთი გე არის ჩასმული, მოკლედ ნუ ეხა ვაპირებდი რომ ამეღო goal v4, მაგრამ როგორც ხედავთ ვერ ავიღე და ამ აქაუნტს გაგითამაშებთ, იმიტომ რომ მე აღარ მჭირდება უფრო უკეთესი ვიშოვე და არის დოუგი შეჭმული. ფრუტები, ნუ ფრუტები ეხა ისეთი არაფერი, მაგრამ გეტყვით რომ დარკი და ქვეკი, ასე ვთქვათ და იმას შვება რა, ანუ რევორკი გამოდის და ძალიან კაი ფრუტები არის ჩემი აზრით. ხო და არის ჰალოუსაითი, არის ნუ ტერორ ჯაუ, ვალქირი ჰელმეტი, ფეილსკრაფი და ტომ უერინგი რა. ასევე არის პეინი და ამის რისერჩი ბოლომდე გაკეთებული. ასევე არის, მოკლედ, ესენი არის მატერიალებში, გულები არის ძალიან ბევრი 273 და აქ არის მოკლედ ჩემი სტატები. ასევე აი ეს არის მარტო ფრუტები ეხლა კიდე იარაღებზე გადავიდეთ. საბერი, საიში, იამა, ბადი სვორდი, ფოულ ვან სიტი და სპაიკი ტრაიდენტი, შარკ ჩორი, ქენ ვაიდერი, რენგოკუ, ნაიფბლეიდი, ბისენტო, პაიპი, რავი, ვარდენ სვორდი, დრაგონ ტრაიდენტი, ლონგ სვორდი, ტრაიდენტი, ჩვეულებრივ ვაფშე ყველაფერი. მოკლედ იარაღებში კიდე ესენი არის ასევე არის dual headed blade, long sword და ნუ რავი, twin hooks-იც არის რა. იარაღებში სულ გიტარა არის აღებული და შემეშვი ჯიგარო. ასევე არის ოთხი ლეგენდარული სკროლი. ფეხები მკიდია მაინც ბაუნტი. ბაუნტი მაინც ცოტა მაქვს და არ მაინტერესებს. მოკლედ აგერ არის მუნსტოუნი და რაღაცები. აქ არის ანუ ბელტები აღებული და მარტო არის ასაღები, ერთადერთი ხმალი, ეგეც იამა და კიდე ერთი დრაგონ ჰარტი. ასევე არის დასახური ფეაროსის აილენდი და ეგაა რა მოკლედ. ნუ კიცუნე აილენდი დასახური არის და ხო ასე ხარ. მოკლედ ამაზე მარტო ერთი ძალა არის გახსნილი, მეტი არა. ამაზეც ერთი და ამაზე ვაფშე ყველა, ვაფშე ეს ავეიქენი არის. ყველა ძალა არის ავეიქენი. ყველა ძალა არის დაავეიქენებული. აი. ავეიქენ დოუგი არის და ეგაა რა. მოკლედ შემეხმიანეთ გათამაშება TikTok-ში, TikTok-ში მაჭერია Epic Gamer-ი და თუ გინდათ ეს აქაუნთი, მოკლედ უნდა გამოიწეროთ და ლაიქოთ ვიდეო, ასევე გამოიწეროთ BMG ნიკას არხი და ეგაა რა. მოკლედ აბა ჰე.